მოხსენებებს თხოვ. Წარეთ. მადლობა, მოგესალმებით ბატონო თავმჯდომარე, მოგესალმებით პატრიციულ დეპუტატებო, მოგესალმებით დამსწრე საზოგადოებას და რა თქმა უნდა მაყურებელს, ვინ ჩვენ გვიყურებს და გვისმენს. თქვენის ნებართვით რამდენიმე წუთით შევაჩერებთ თქვენ ყურადღებას ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების წარმოქმნილ პროექტზე. საკითხი თავისი არსით წმინდა სამართლებრივია და სწორედ ამ ჭრილში უნდა იქნას განხილული. სამართლებრივი მოცემულობა კი ასეთია. მოქმედი კანონმდებლობით საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას აქვს უფლებამოსილება, რომ ელექტრონული კომუნიკაციების სფეროში ავტორიზებული ან ლიცენზიის ფლობელი ნებისმიერი პირის მიმართ კანონმდებლობის და კომისიის გადაწყვეტილებების შეუსრულებლობის შემთხვევაში გამოიყენოს შემდეგი ტიპის სანქციები. პირველი, ეს არის გაფრთხილება, მეორე, ეს არის ჯარიმა, არანაკლებ 3,000 და არაუმეტეს 30,000 ლარის ოდენობით, მესამე, დარღვევის აღმოუხრელობის შემთხვევაში განმეორებითი ჯარიმა არანაკლებ 9,000 და არაუმეტეს 90,000 ლარის ოდენობით, მეოთხე, დარღვევის კვლავ აღმოუხრელობის შემთხვევაში ჯარიმა არანაკლებ 27,000 და არაუმეტეს 270,000 ლარის ოდენობით. და მხოლოდ მეხუთე ნაბიჯი არის ავტორიზაციის შეჩერება ან და ლიცენზიის გაუქმება. ამასთან კანონის თანახმად კომუნიკაციების კომისიას ავტორიზაციის შეჩერება და ან ლიცენზიის გაუქმება შეუძლია ავტორიზებული პირის პირველად დაჯარიმების შემდეგ. ანუ, როდესაც პირველად მიიღო გაფრთხილება, არ აღმოფხვრა დარღვევა, ან არ შეასრულა კომისიის გადაწყვეტილება ან კანონის მოთხოვნა და მეორე დარღვევის განმეორებით შემთხვევაში, როდესაც ჯარიმა მიიღო, ამის შემდეგ უკვე შესაძლებელი არის, რომ განხილულ იქნას ავტორიზაციის შეჩერების ან ლიცენზიის ჩამორთმევის საკითხი. მოქმედი კანონმდებლობა დღეს ასეთია. ანუ ისე რომ ასე ვთქვათ, შემდგომ ნაბიჯებს, ჯარიმების ნაბიჯებს არ დაელოდოს. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია დრო. კერძოდ, ავტორიზებულ პირებს დარღვევის აღმოსაფრთხო და კომისიის გადაწყვეტილების შესასრულებლად ყოველთვის ეძლევათ გონივრული ვადა და ის დამოკიდებულია შესასრულებელი გადაწყვეტილებების შინაარსზე. შესაბამისად, კომუნიკაციების კომისიის მიერ ავტორიზებული პირის მიმართ გაფრთხილების და სამივე ჯარიმის გამოყენება დროში საკმაოდ გაწერილი პროცესია და ავტორიზებულ პირებს აქვთ საკმარისზე მეტი დრო დაკისრებული ვალდებულებების შესასრულებლად. შემოთავაზებული მექანიზმი არ არის სანქციის ახალი სახე. ეს არის კომუნიკაციების კომისიის მიერ მიღებული გადაწყვეტილების აღსრულების მექანიზმი. დღეს არსებული კანონმდებლობაც, მაგალითად ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსი, იცნობს ადმინისტრაციული ორგანოების მიერ მიღებული გადაწყვეტილებების აღსრულების ისეთ მექანიზმებს, როგორიც არის აღსრულება მესამე პირის მეშვეობით, ჯარიმა და უშუალო იძულება. კანონპროექტით შემოთავაზებული აღსრულების მექანიზმი სამართლებრივად წარმოადგენს უშუალო იძულების ერთ-ერთ სპეციფიკურ სახეს. როგორც უკვე აღნიშნე, არსებული კანონმდებლობა ისედაც იცნობს აღსრულების ამ მექანიზმს. უბრალოდ ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის 172 მუხლი ადგენს მხოლოდ ზოგადად ინსტიტუტს და არ შეიცავს მის პრაქტიკაში გამოყენების მექანიზმებს, ვინაიდან იგი დათქმას აკეთებს სპეციალურ კანონმდებლობაზე, სადაც უნდა გაიწეროს ამ მექანიზმის პრაქტიკაში გამოყენების დეტალები. სწორედ ამ კანონისმიერი დათქმიდან გამომდინარე, არსებული წარმოდგენილი კანონპროექტი ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ საქართველოს კანონში აღსრულების კუთხით არსებული ვაკუუმის შევსებას ისახავს მიზნად. კანონპროექტის თანახმად აღსრულების ისეთი მექანიზმის გამოყენება, როგორც არის სპეციალური მმართველის დანიშვნა, შეიძლება მოხდეს მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა ავტორიზებული პირი კომისიის მიერ მინიმუმ 4ჯერაა სანქცირებული, გაფრთხილება და 3 ჯარიმა, აღსრულების შემდგომმა გადადებამ ან მეორეს მხრივ ავტორიზაციის შეჩერებამ და ან ლიცენზიის ჩამორთმევამ შეიძლება ზიანი მიაყენოს სახელმწიფო ან საზოგადოებრივ უსაფრთხოებას, ქვეყნის ეკონომიკურ ინტერესს, ელექტრონული კომუნიკაციების სფეროში ავტორიზებული და ან ლიცენზიის ფლობელი პირების, მომხმარებლების კანონიერ ინტერესებს ან ბაზარზე არსებულ კონკურენტულ გარემოს. სპეციალური მმართველის დანიშვნა შესაძლებელია მხოლოდ ყველა ამ მოცემულობის კუმულატიურად არსებობის შემთხვევაში. კომისიისთვის
გადაწყვეტილებების აღსრულების ამ მექანიზმის არარსებობა ნიშნავს იმას, რომ რისკის ქვეშ დგება მთელი საკომუნიკაციო ბაზარი. კომუნიკაციების კომისია კანონის საფუძველზე შექმნილ მარეგულირებელ ორგანოს წარმოადგენს, რომელიც ეკონომიკურ აგენტებს არეგულირებს. აქ აღსანიშნავია ისიც, რომ საქმე გვაქვს რეგულირებად სექტორთან, რაც თავისთავად ხაზს უსვამს ამ სფეროს უაღრესად დიდ მნიშვნელობას. სხვა შემთხვევაში საბანკო ეკონომიკის პირობებში საბაზრო ეკონომიკის პირობებში, როგორც წესი, ეკონომიკური სექტორების რეგულირება არ ხდება. რეგულირება მაშინ არის ეფექტური, თუ არსებობს მარეგულირებელი გადაწყვეტილებების აღსრულების ქმედითი მექანიზმი. დღეს აღსრულების არაეფექტური მექანიზმის გამო რისკის ქვეშ დგას მთელი სატელეკომუნიკაციო სექტორი და აქედან გამომდინარე ყველა ის სფერო, რომელიც ელექტრონულ კომუნიკაციებს იყენებს. დღეს კი 21 საუკუნეში ყველა სფერო ასეთია. თუ ავტორიზებული პირის მიერ არ მოხდება კომისიის გადაწყვეტილების აღსრულება და აღსრულებისთვის ჯარიმის გარდა არ გვექნება სხვა ბერკეტი, დღეს არსებული კანონმდებლობით გვჩება მხოლოდ ავტორიზაციის შეჩერება და ან ლიცენზიის გაუქმება, რაც ზოგ შემთხვევაში განსაკუთრებით კრიტიკული ინფრასტრუქტურის მფლობელი ავტორიზებული პირების შემთხვევაში კატასტროფული შეიძლება აღმოჩნდეს ქვეყნისთვის, რადგან ავტორიზაციის შეჩერება და ან ლიცენზიის გაუქმება იწვევს ავტორიზებული პირის საქმიანობის შეჩერებასაც, რაც ნიშნავს საკომუნიკაციო სერვისების გარეშე დარჩენილ 100,000-ობით და მილიონობით ადამიანს, ასობით იურიდიულ პირს და ორგანიზაციას, მათ შორის ჯანდაცვის ობიექტებს, სატრანსპორტო ინფრასტრუქტურას, სახელმწიფო უწყებებს, ასევე უმუშევრად დარჩენილ ათასობით ადამიანს, ანუ სრულ კოლაფს. აქედან გამომდინარე, რიგ შემთხვევებში უბრალოდ შეუძლებელია ავტორიზაციის შეჩერება და ან ლიცენზიის გაუქმება, ხოლო თუ ჯარიმის გარდა გადაწყვეტილებების აღსრულების სხვა მექანიზმი არ გვექნება, ეს ნიშნავს სრულ ქაოსს ბაზარზე. გასათვალისწინებელია ისიც, რომ ჯარიმის გამოყენებაც უნდა იყოს რაციონალური. სხვა შემთხვევაში ჯარიმის უსასრულოდ გამოყენება გამოიწვევს ავტორიზებული პირის გაკოტრებას, რაც ზუსტად იგივე შედეგს დააყენებს, რასაც ავტორიზაციის შეჩერება. სახელმწიფოს და ამ დარგის მარეგულირებლის მიზანი არ შეიძლება იყოს და ვერ იქნება ავტორიზებული პირის გაჩერება. მარეგულირებლები სწორედ იმისთვის არიან შექმნილი მთელ მსოფლიოში, რომ უზრუნველყონ დარგის გამართული ფუნქციონირება იმისთვის, რომ 21 საუკუნეში ქვეყნის მოსახლეობა კრიტიკულად მნიშვნელოვანი ელექტრონული საკომუნიკაციო სერვისების გარეშე არ დარჩეს. აქედან გამომდინარე, კომისიის გადაწყვეტილებების აღსრულების ეფექტური მექანიზმის არსებობა სახელმწიფოს და კომუნიკაციების კომისიის არათუ ლეგიტიმური უფლება, არამედ პირდაპირი ვალდებულება და პასუხისმგებლობაა. საქართველოს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსი განსაზღვრავს, რომ თუ ჯარიმა ვერ უზრუნველყოფს გადაწყვეტილების აღსრულებას, მაშინ ადმინისტრაციული ორგანო უფლებამოსილია მისი აქტის აღსრულება უზრუნველყოს უშუალო იძულების მექანიზმით. სწორედ უშუალო იძულების მექანიზმის დაკონკრეტება ხდება წარმოდგენილი ცვლილებით და ეს რაიმე სახის ნოვაციას არ წარმოადგენს. ამასთან შემოთავაზებული მექანიზმი არის თეორიულად არსებულ ყველა მექანიზმს შორის ყველაზე ეფექტური და ნაკლებ შემზღუდავი. მარეგულირებელი ორგანოს გადაწყვეტილებების შეუსრულებლობის შემთხვევაში ალტერნატიული მექანიზმი, რომელიც ზოგიერთ ქვეყანაში, მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში, დიდ ბრიტანეთში, ლუქსემბურგში და სინგაპურში გამოიყენება, არის სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა, რომელიც ჩვენი აზრით უფრო მძიმე ჩარევას წარმოადგენს და ამავდროულად ნაკლებ ეფექტური შეიძლება იყოს. მეორე მხრივ არ არსებობს გარანტია, რომ ეს ღონისძიება უზრუნველყოფს კომისიის გადაწყვეტილებების აღსრულებას, ვინაიდან კომისიის გადაწყვეტილების მიზანი არის ავტორიზებული პირის მიერ კონკრეტული ქმედების განხორციელება და არა მისი მმართველობითი ორგანოების წევრების თავისუფლების აღკვეთა. გასათვალისწინებელია ისიც, რომ მნიშვნელოვანი ავტორიზებული პირების ბენეფიციარები უმეტეს შემთხვევაში ოფშორებში რეგისტრირებული კომპანიებია, რაც კიდევ უფრო ართულებს საქმეს. აქედან გამომდინარე, მიგვაჩნია, რომ შემოთავაზებული აღსრულების მექანიზმი იქნება ყველაზე ეფექტური და ნაკლებად შემზღუდველი არსებულ შესაძლო ალტერნატივებს შორის. მოქმედი კანონმდებლობით კომისიისთვის ავტორიზაციის შეჩერება კომისიას კომპანიისთვის ავტორიზაციის შეჩერება პირველივე ჯარიმის შემდეგ შეუძლია, როგორც უკვე აღვნიშნეთ. კანონის ახალი ვარიანტის თანახმად სპეციალური დროებითი მმართველის დანიშვნის ეტაპი გაცილებით გვიან, მინიმუმ 4 სანქციის შემდეგ დგება. ამიტომ აღნიშნული ცვლილება უფრო მძიმე რეგულაციად ვერ ჩაითვლება, ვიდრე არსებული. მნიშვნელოვანია ისიც, რომ აღსრულების ასეთ მექანიზმს უკვე იცნობს ქართული კანონმდებლობაც. კერძოდ, ლიცენზიების და ნებართვების შესახებ საქართველოს კანონი, კომერციული ბანკების საქმიანობის შესახებ საქართველოს კანონი და არსებობს ამ მექანიზმების პრაქტიკაში გამოყენების შემთხვევებიც რეგულირებადი სუბიექტების მიმართ. და შესაბამისად მე მედიაშიც მოვისმინე რამდენიმე სპეკულაცია ამ ცვლილების ანტიკონსტიტუციურობის შესახებ, რაც თავისთავად აბსურდია, იმიტომ რომ ასეთი მექანიზმი დღევანდელ კანონმდებლობაში არსებობს, როგორც უკვე მოგახსენეთ ორ კანონში და შესაბამისად ეს თუ ანტიკონსტიტუციურია, არ შეიძლება რომ ორ კანონში იგივე მექანიზმი ანტიკონსტიტუციური არ იყოს და თქვათ მესამე კანონში ამის შეტანა ანტიკონსტიტუციური იყოს. გასათვალისწინებელია თავად კომუნიკაციების კომისიის ფაქტორიც, რომელიც არსებული კანონმდებლობით ერთ-ერთი ყველაზე დამოუკიდებელი და მაღალი ლეგიტიმაციის მქონე კოლეგიური ადმინისტრაციული ორგანოა, რომლის ყველა გადაწყვეტილება მიიღება კოლეგიურად.
საჯარო სხდომაზე. კომუნიკაციების კომისიის წევრები არჩეული არიან უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს მიერ და აქვთ მაღალი იმუნიტეტი. ასევე ჩვენ სრულიად დამოუკიდებელი ვართ ფინანსურად სახელმწიფო ბიუჯეტისგან. საქართველოს კომუნიკაციების კომისია აკმაყოფილებს სოფლიოში არსებულ ყველაზე მაღალი ლეგიტიმაციის და დამოუკიდებლობის სტანდარტს, რაც ქმნის კომისიის მიერ ნებისმიერი გადაწყვეტილების, მათ შორის სპეციალური მმართველის დანიშვნის გადაწყვეტილების მაღალი სტანდარტით მიღების გარანტიას. გასათვალისწინებელია ისიც, რომ კომისიის ნებისმიერი გადაწყვეტილება, მათ შორის აღსრულების უზრუნველყოფის შემოთავაზებული ღონისძიება საჩივრდება სასამართლოში. ანუ გადის სასამართლო კონტროლს და აქაც ამაზეც იყო სპეკულაციები, თითქოს სასამართლოს გარეშე შეიძლება მოხდეს ამის დანიშვნა და ამ დროს ამის გასაჩივრების მექანიზმი არსებობს ამ წარმოდგენილ კანონპროექტში და დროებითი მმართველის დანიშვნის მექანიზმი სასამართლო კონტროლს გადის, რა თქმა უნდა. ავტორიზებულ პირებს საშუალება აქვთ გაასაჩივრონ ჩვენი ნებისმიერი გადაწყვეტილება და საქმის არსებობის დაწყებამდე ასევე მოითხოვონ აქტის შეჩერება. აქტის შეჩერების მოთხოვნა ავტორიზებულ პირებს შეუძლიათ სარჩელიც აღძვრამდეც კი. ხოლო სასამართლოს აქვს ვალდებულება საქართველოს ადმინისტრაციული საპროცესო კოდექსის 29 მუხლის თანახმად 3 დღის ვადაში განიხილოს აქტის შეჩერების საკითხი და მიიღოს შესაბამისი გადაწყვეტილება. ამის გათვალისწინებით კანონპროექტით შემოთავაზებული აღსრულების ღონისძიებები სამართლებრივად აბსოლუტურად გამართულია ჩვენი აზრით და ყველაზე მაღალ სტანდარტს აკმაყოფილებს. და ბოლოს მინდა ერთი დაზუსტება ვთქვა ამავდროულად ჩვენ რა თქმა უნდა ეს რაც მოგახსენეთ ეს არის ძირითადი მიზანიც და არსიც წარმოადგენს ძირითად ცვლილებების რა თქმა უნდა ამ პაკეტს ახდა თამდევი ცვლილებები რომელიც ითვალისწინებდა იმას რომ ზუსტად სასამართლოში გასაჩივრების საკითხი რომელიც დღეს არსებული კანონმდებლობით თუ კომისიის აქტი გასაჩივრდა ითვალისწინებს ამ აქტის ავტომატურ შეჩერებას თუმცა მინდა გითხრათ რომ სასამართლო პრაქტიკა სავსებით სამართლიანათაც ამ ბოლო დროს შეცვლილია ბოლო დროს კი არა, ბევრი წელია უკვე და შესაბამისად მარეგულირების გადაწყვეტილებები ავტომატურად არ ჩერდება, გასაჩივრება არ აჩერებს ასე ვთქვათ კომისიის გადაწყვეტილებებს და ამავდროულად ამ ღონისძიების მმართველის მექანიზმის ღონისძიების შემოღება ცხადია უნდა ითვალისწინებდეს რომ ის ავტომატურად არ უნდა გაჩერდეს. თუმცა რა თქმა უნდა ის უფლება რომ წარმოდგენილ კანონპროექტშიც არის და კანონიც ითვალისწინებს რომ ის სასამართლო კონტროლს გადის და სპეციალური ასე ვთქვათ მოთხოვნით შესაძლებელია ესეც გასაჩივრდეს სპეციალური მმართველის დანიშვნა და როგორც უკვე მოგახსენეთ სასამართლო შესაბამის გადაწყვეტილებას მიიღებს. ამავდროულად ეს რადგანაც ამ ხარვეზის გასწორება მოთხოვნილია ასოცირების ხელშეკრულებითაც, კერძოდ ის რომ მარეგულირებლის გადაწყვეტილებები ვალდებულება გვაქვს ასოცირების ხელშეკრულებით რომ ჰარმონიზაციაში მოვიდეს ევროპულ კანონმდებლობასთან და ავტომატური შეჩერების, ანუ გასაჩივრებასთან ერთად გადაწყვეტილების ავტომატური შეჩერება არ იყოს კანონმდებლობაში და ის შეიცვალოს ამ ფორმულირებით რომელიც ჩვენ წარმოადგენთ, ჩვენ თამდევ დოკუმენტაციაში ასე ვთქვათ წარმოადგენთ ეს ცვლილებებიც, რომელიც ცხადია ეხება ყველა მარეგულირების გადაწყვეტილებას და ჩვენ რადგანაც მედიის სფეროსაც ვარეგულირებთ, მაუწყებლობის შესახებ კანონშიც შევიდა ეს ტექნიკური შესწორება, რომელსაც ითვალისწინებს ასოცირების ხელშეკრულება, ანუ გავალდებულებს ასოცირების ხელშეკრულება. თუმცა ძირითადი ცვლილებების არს ეს ასე ვთქვათ თავარი არ არის, ეს არის თამდევ ცვლილებებში, მაგრამ პირველივე კომუნიკაციის შემდეგ ჩვენ როდესაც ეს დავარეგისტრირეთ, უბრალოდ თავრობამ როდესაც დაარეგისტრირეთ, ჩვენ თანაავტორები ვართ ამ კანონის, ჩვენ პირველივე დღიდან და წამიდან მქონდა კომუნიკაცია და სამუშაო რეჟიმში მუშაობდით დარგობრივ კომიტეტთან და პირველივე კითხვის დროს რომ რამდენად აუცილებელია ეს ჩვენ რა თქმა უნდა პასუხი გავაცით ეს არ არის აუცილებელი, იმიტომ რომ ძირითადი ცვლილებები რაც ძირითად კანონპროექტში იყო ესაა მთავარი მიზანიც და ასე ვთქვათ მიზეზიც ელექტრონული კომუნიკაციების თემა, ამიტომ ჩვენ ვთქვით რომ ეს ნაწილი თამდევი დოკუმენტაციის რომელიც მაუწყებლობის ნაწილს ეხება, გასაჩივრების ნაწილში, რომელსაც გავალდებულებს ასოცირების ხელშეკრულება, ჩავხსენით და ეს საკითხი პირველივე დღეს, პირველივე საათებში დავაზუსტეთ. რაც შეეხება მეორე ნაწილს, რომელზეც უკვე ვილაპარაკე ბევრი, ის რომ ამ ცვლილებების მიზანი არის არა იძულების მექანიზმის გაძლიერება კომპანიების მიმართ, იმიტომ რომ ეს ჩვენ არ გვჭირდება, იმიტომ რომ ძლავრი მექანიზმი იძულების ისაც გაგვაჩნია, არ შეიძლება არსებობდეს ავტორიზაციის ან ლიცენზიის ჩამორთმევაზე და საქმიანობის შეჩერებაზე ძლავრი იძულების მექანიზმი. ასეთი უკვე გვაქვს, ამიტომ ეს ცვლილებები ამას არ ემსახურება კომპანიის, ასე ვთქვათ, იძულების მექანიზმის გაძლიერებას. ეს ემსახურება მომხმარებლების უფლებების დაცვას. ანუ ელექტრონულ კომუნიკაციებში, რომელსაც მნიშვნელოვანი ძალის ოპერატორებს, რომელთაც ძალიან ბევრი აბონენტი ყავთ,
თუ აღსრულება ეფექტიანი არ არის და ჯარიმების შემდეგ არ აღსრულდა კანონი და კომისიის გადაწყვეტილებები, ჩვენ ვითხოვთ დღევანდელ კანონმდებლობაში არსებულ მექანიზმზე უფრო მსუბუქ მექანიზმს, რომელიც დაიცავს მომხმარებელს საკომუნიკაციო სერვისების შეწყვეტისგან. და შესაბამისად არანაირად აქ, ასე ვთქვათ, მაუწყებლობის სფეროს ნაწილი არც მოსაზრებებში იყო, არც მიზნებში და არც არავის გაუვლია თავში და არც კანონმდებლობაშია, წარმოდგენილ კანონპროექტშია ამაზე საუბარი. შესაბამისად ეს ყოველგვარი სპეკულაცია, რომელიც ამ კუთხით ბოლო რამდენიმე დღის მანძილზე მოვისმინე, რომ თითქოს ეს მაუწყებლობის კანონს ეხება, ან მაუწყებლებს, ან მედიას ეხება, ეს სრული სიცრუეა და არანაირად შეხებაში ეს სრულებები მათთან არ არის. პრინციპში ეს არის სულ რაც მინდოდა მოკლედ მეთქვა, თუმცა არის კიდე საკითხები, რომელზეც ალბათ ხა ბევრი საკითხი იყო, მაგრამ ზოგი ასე ვთქვათ, ყალბი ინფორმაცია იყო, ზოგი დეზინფორმაცია იყო, ყველაფერს ახლა პასუხს არ გავცენ, მაგრამ კითხვა-პასუხის დროს თუ ასეთი თემები წარმოიჭრება, რა თქმა უნდა, მე მზადა ვარ, რომ ნებისმიერ კითხვას დეტალურ პასუხი გავცე და კიდე ერთი თემა, ჩვენ ამას ვიტყვი, რომ ჩვენ სამუშაო პროცესში ვართ, რომ იქ ეხა წარმოდგენილი კანონპროექტით ელექტრონულ კომუნიკაციებს გულისხმობ ამ შემთხვევაში სრულად ეხება კომისიის ყველა გადაწყვეტილებას, პრინციპში ჩვენი გადასახედიდან კომისიის ყველა გადაწყვეტილება თანაბარ მნიშვნელოვანია და ამიტომ თუმცა კომისიის ანუ ეს ამ კანონპროექტის მიზანი არის ის, რომ დაიცვას ბაზარი და კერძოდ ბაზარი დაიცვას შესაძლო კონკურენციის ანუ კონცენტრაციის საკითხებისგან, ანუ იმ საკითხების არახსრულებისგან და იმ საკანონმდებლო ნორმების არახსრულებიდან, რომელიც ბაზარზე ძლიერ გავლენას ახდენს კონცენტრაციის კუთხით და მნიშვნელოვანი ძალაუფლების ოპერატორების ძალაუფლების ბოროტად გამოყენების კუთხით. ამიტომ ჩვენ კომიტეტთან ერთად ვსაუბრობთ ეხლა, რომ გარკვეული თვალსაზრისით თუ არის შესაძლებელი, რომ ეს დავიწროვდეს, თქვა და ასე ვთქვათ, გარკვეული ამ ფარგლებში ჩავიკეტოთ, ამ კუთხით სამუშაო რეჟიმში ვართ და მე დარწმუნებული ვარ, რომ იქაც შეთანხმებამდე მივალთ. ეხლა ესეც ამ განხილვის მერეც ალბათ ეს განხილვაც მოგვეხმარება უკვე, რომ რაღაცები ამ კუთხით კიდევ დავაზუსტოთ. დიდი მადლობა. ცოტა გლად გამომივიდა. დიდი მადლობა. სანამ შეკითხვებზე გადმოვალ, ვინც ჩაეწერა მოგანიჭებთ, კი ბატონო, უკვე 5 ადამიანია ჩაეწერილი, ახლა სანამ თქვენ მანიშნეთ, მე ძალიან ინტენსიურად მუშაობდი და ორი შეკითხვის დასმის უფლებას ამით დავიწყებ, იქნებ ბევრი თქვენთაგანი შეკითვაც ამით ჩავანაცვლებ. პირველ რიგში, დიდი მადლობა იმისათვის, რომ ჩვენი კომუნიკაცია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, პირველი დღიდან დაიწყო და მაუწყებლობის შესახებ კანონში ცვლილებებზე, რომ უარს ვამბობთ ამ ეტაპზე განსაკუთრებით, ვიმეორებ მიუხედავად იმისა, რომ ასოცირება ასეთ ცვლილებას და ამ მიდგომას იზიარებს, ეს ძალიან სასიამოვნოა მე მგონი და დიდი მადლობა ამისთვის, ძალიან მალევე მოგვარდა ჩვენ შორის პირველივე დღეს კომუნიკაციის. დარჩენილი იყო კომპანიები, რომლებიც პრობენ მაუწყებას და ასევე მულტიპლექს პლატფორმებს. ამასთან დაკავშირებით თუ შეიძლება ძალიან კონკრეტული პლატფორმა, თქვენი პასუხი იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ შეიძლება რომ აი ამ კომპანიებსაც კონდეთ იგივე დონის სიმშვიდე ამასთან დაკავშირებით, რაც ეხა მაუწყებლებს ექნებოდათ, უბრალოდ მაუწყებლებსაც ჰქონდათ გარკვეული თემები, რომ ეს კანონმდებლობა არ გაგვეწვია და მესამე შეკითხვა. თქვენს ჩამონათვალში, მიზანში მე მგონი არავინ არ გედავებათ და ყველასთვის ცხადია, რომ ეს მიზანი არის მისაღწევი და არასაკმარისი არის დაუშვათ ის, რაც თქვენ ჩამოთვალეთ. თავად არგუმენტები, რომლის გათვალისწინების შემთხვევაშიც უნდა შევიდეს დროებითი მმართველი, იქ ის ჩანაწერი, რომ ეკონომიკური ზეგავლენის მოხდენა, ჩემი აზრით, არის ძალიან ზოგადი და ამიტომ ჩვენ მაშინაც გთხოვეთ, რომ იქნებ დავკონკრეტდეთ და ეს იყოს ისეთი მისაღები, რომ ორმაგი ინტერპრეტაციის საშუალებას არ ტოვებდეს. ეს არის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ჩემი აზრით ამ კანონის და ამასთან დაკავშირებით თქვენ თუ გაქვთ მოსაზრება და იმიტომ რომ მე როდესაც ჩვენ შევხვდით აქ წარმომადგენლებს მათი წერილიც განვიხილეთ, არ იქიდან მხრიდანაც მოსაზრებები და ეხლა გასაგებია რომ რეგულირება და დამრეგულირებელი და დასარეგულირებელი ობიექტი შეიძლება ბოლომდე ჰარმონიაში ერთმანეთთან ვერასოდეს ვერ მოვიდნენ, მაგრამ გონებრივობის ფარგლებში გვინდა რომ დარჩეს ეს. ანუ პირველი შეკითხვა, აი მულტიპლექს პლატფორმასთან დაკავშირებით როგორია თქვენი მიდგომა და აი ეს ჩანაწერი მოთხოვნის დროებითი მმართველის დანიშვნაზე ძალიან ზოგადია და თქვენი აზრით როგორ შეიძლება რომ ეს ისე დაკონკრეტდეს რომ ორმაგი ინტერპრეტაციის და პირდაპირ თქვათ მისი ბოროტად გამოყენების საშუალებას არ იძლეოდეს მომავალში. კი ბატონო, მადლობა. რაც შეეხება პირველ საკითხს. რა ვიცი, მე მგონი ერთ-ერთი ჯობია, მე მგონი რომ თითო რაღაცნაირ და თან არ გავიმეოროთ შეკითხვები და ხა აქ რამოდენიმე შეკითხვაა ძირითადი და როცა ერთი ადამიანი დაასვამს, მე კი ბატონო.
კი ბატონო. მადლობა. ესე იგი, რაც შეეხება პირველ საკითხს. პირველი საკითხი არის და შეიძლება ეხებოდეს, ანუ ასეთი მოსაზრება გაჩნდა და კითხვები გაჩნდა, რომ მაუწყებლები, რომლებიც არიან მაუწყებლობის შესახებ კანონით ავტორიზებულები და ამავდროულად წარმოადგენენ ელექტრონული კომუნიკაციების კანონის მიხედვით ავტორიზებულ პირებსაც. ან პირიქით იგივეა, არიან ელექტრონული კომუნიკაციების კანონით ავტორიზებული პირები ან ლიცენზიანტები და ამავდროულად წარმოადგენენ მაუწყებლობის შესახებ კანონითაც ავტორიზებულ პირებს. როგორ ხდება მათთან? ესე იგი, პირველი რაც ჩვენ განმარტებაც გავაკეთეთ, მაგრამ აქაც მინდა აღვნიშნო და გავიმეორა, რომ ამ პირებს, რომლებიც ორივე კანონის მიხედვით არიან ავტორიზებულები ან ლიცენზირებულები, არც ერთ შემთხვევაში ეს წარმოდგენილი კანონპროექტით დროებითი მართვლის მექანიზმი არ ირთვება თუ არსებული ეს პირები არღვევენ მაუწყებლობის შესახებ კანონს. ანუ თუ მაუწყებლობის შესახებ კანონი არის დარღვეული და ჩვეულებრივ დღევანდელი კანონმდებლობა ითვალისწინებს გაფრთხილებას, ჯარიმას და ჯარიმას, ასე შემდეგ, ნებისმიერ დარღვევის, ასე ვთქვათ, ეტაპზე, არც ერთ ეტაპზე მაუწყებლობის კანონის დარღვევისთვის ამ პირების მიერ არ ჩაირთვება დროებითი მექანიზმი. ეხლა რაც შეეხება ამავე პირების მიერ თუ დარღვეული იქნა ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონი. ეხლა ძირითადად, რო ვთქვათ, ძირითადად აქ კითხვები ისმოდა, რომ დავკონკრეტდეთ რეგიონალურ მაუწყებლებზე, თუმცა კიდევ არიან და მაგასაც ვიტყვით, უკითხვები იქნება მაგაზე, მაგრამ ძირითადი კითხვები იყო რეგიონალურ მაუწყებლებზე, რომლებიც არიან ამავდროულად ბატონო? თუ შეიძლება რა მოითხოვეთ სიტყვა და მე ჩაერთო, ასე ნუ ჩაერთვები დიდი ბოდიში რა, ესე ვერ ვიმუშავებთ ეხლა რა წესია მოგასწრავად. ასე თქვა ვინდასო მე შევეკითხე და პასუხობს და მე თქვენ მოითხოვეთ სიტყვა და დასვით შეკითხვა და ფორმას უნდა მივიღოთ ძალიან გთხოვთ. ესე იგი, მაინც გაგცემთ ბატონო გია პასუხს, იმიტომ რომ როდესაც საუბარი არის იმაზე, ვინც არიან ერთდროულად მაუწყებლობის შესახებ კანონითაც და ელექტრონული შესახებ კანონითაც ავტორიზებული პირები, ამათ დიდ ნაწილს წარმოადგენენ რეგიონალური მაუწყებლები. ამიტომ ბატონმა რომანმა როცა ეს კითხვა დასვა, დიდი ნაწილი რეგიონალური მაუწყებლები მოიაზრება და ამიტომ ცალ-ცალკე ვცემთ, ანუ დავხლიჩე ჩაშლას ვაკეთებ იმ კომპანიების და დეტალურ პასუხს ვცემ იმაზე, რომ ის კომპანიები, რომლებიც ამავდროულად ის მაუწყებლები ელექტრონული კომუნიკაციებით არიან ავტორიზებულები, რა ნაწილს შეეხება და თუ ეხება საერთოდ. ამიტომ გავაგრძელებ, ესე იგი, ეს კომპანიები თუ ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონს დაარღვევენ და აქ მინდა ვთქვა, რომ ესე იგი, რა ტიპის რეგულაცია აქვთ ელექტრონული კომუნიკაციებით ამ ავტორიზებულ პირებს. კარგად რომ გვესმოდეს, ესენი არიან მაუწყებლობის ისინი აკეთებენ მაუწყებლობის ტრანზიტს, ანუ მათ გააჩნიათ რეგიონალური ან არა აქვს მნიშვნელობა ვთქვათ ნაციონალური მულტიპლექსები, რომლითაც ხდება ელექტრონული კომუნიკაციების კანონის შესაბამისად სიგნალის გავრცელება. ამ კომპანიებზეა საუბარი. მათ ერთადერთი ვალდებულება აქვთ, ერთადერთი ელექტრონული კომუნიკაციების კანონის მიხედვით, რომ მათ სურვილის შემთხვევაში საკუთარ მულტიპლექსზე დაუშვან სხვა მაუწყებელი. ანუ სურვილის შემთხვევაში თუ არსებობს სხვა მაუწყებელი მაუწყებლობის შესახებ კანონით ავტორიზებული, ის დაუშვან თავიანთ მულტიპლექსზე. მხოლოდ და მხოლოდ დარღვევა შესაძლებელია შემოიფარგლებოდეს იმით, რომ განახორციელოს, ანუ არ დაუშვას საკუთარ მულტიპლექსზე. ამ შემთხვევაში თუ გაფრთხილების და სამი ჯარიმის შემდეგ, რაც გამორიცხულია, რომ როგორც წესი არ ხდება, დღესაც აქვს კომისიას შესაძლებლობა იმის, რომ თუ მესამე ჯარიმის შემდეგ დაშვებას არ განახორციელებს სხვა მაუწყებლის არსებულ მულტიპლექსზე, საერთოდ ჩამოართვას ეს სიხშირე და შესაბამისად გაუქმოს ავტორიზაცია. რაც მაუწყებლობის შეჩერებასაც იწვევს, იმიტომ რომ ის თვითონაც ვრცელდება ამ მულტიპლექსით. ანუ ცვლილებების გარეშე დღეს ეს მდგომარეობა გვაქვს, რაც აგიღწერეთ. ამ ცვლილებით ერთადერთი რაც შეიძლება მოხდეს, არის ის, რომ მეოთხე ჯარიმის შემდეგ თუ არ შეასრულა და არ დაუშვა მულტიპლექსმა, ამ კანონპროექტში წერია, რომ
დროებითი მართველი კომისიიდან მხოლოდ ამ ჩარჩოში ამ უფლებამოსილებით შეიძლება შევიდეს ამ გადაწყვეტილების აღსასრულებლად, რომელიც ელექტრონული კომუნიკაციების კანონის დარღვევის მიხედვით დაშვების, ასე ვთქვათ, დაშვების უარყოფას და დაშვების წინააღმდეგობას ეხება და ამიტომ დაშვება განხორციელდება თუ არა, ეს ფუნქცია აღსრულდება თუ არა, შესაბამისად იქ მართლაც აღარაფერი ესაქმება. ანუ ამ შემთხვევაში მაუწყებლობას საერთოდ არ ეხება ამ შემთხვევაშიც დროებითი მართველი. ეხლა დანარჩენი ის საკითხები, რომ მაუწყებლობის ეს ერთი ორგანიზაციაა და გინდა თუ არა აუცილებლად შეეხება, ეს მინდა გითხრათ, ამას მეორე მხარეც აქვს. ჯერთი ავხსენი, რატომ არ შეეხება და მეორე დღეს არსებული მსხვილი ოპერატორები, მაგალითად მაგთიკომიც, მაგალითად სილკნეტიც ამავდროულად მაუწყებლები არიან. ასე შეიძლება გახდეს ნებისმიერი მნიშვნელოვანი ძალის ოპერატორი, ამავდროულად შეიძლება გახდეს მაუწყებელი, მაგრამ დამეთანხმებით ალბათ, რომ მაუწყებლობაზე ავტორიზაცია და მაუწყებლობად გახდომა იმუნიტეტი ვერ გახდება ელექტრონული კომუნიკაციების კანონში დარღვევით მოქმედების, ხომ? შესაბამისად, ამ კუთხით ჩემი აზრით წარმოდგენილ კანონპროექტში კაფიო გამიჯნაა, რომ მაუწყებელს ეს არ ეხება, მაგრამ რედაქციულად თუ კიდე რამეა იქ ჩასასწორებელი, ჩვენი აზრით არ არის არაფერი ჩასასწორებელი, მაგრამ ამისთვისაც მზათა ვართ, იმიტომ რომ არსში საერთოდ რომ ეს მაუწყებელს ან უნდა შეეხოს, ან მიზეზით, ან მიზნად ეს არავის არ ქონია, ბუნებრივია და არც არის ჩაწერილი იქ არანაირად. და რაც შეეხება მეორე კითხვას, რომ გარკვეული თვალსაზრისით და მე აღვნიშნე კიდევაც, რომ ამ საკითხზე ძალიან ინტენსიურად მუშაობთ ჩვენ დარგობრივ კომიტეტთან, რომ ჩვენი მოსაზრებით მიზანიც ამ გადაწყვეტილების არის ის, რომ მხოლოდ და მხოლოდ ისეთი გადაწყვეტილებების აღსრულების ეფექტიანი მექანიზმი შემოვიღოთ, რომელიც მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ტელესაკომუნიკაციო ბაზარზე. ჩვენი აზრით ასეთები არის კონცენტრაციის საკითხები, ანუ კონკურენციის კონცენტრაციის საკითხები, რომელმაც რადიკალურად შეიძლება შეცვალოს ბაზარზე არსებული მდგომარეობა და მომხმარებელი დააზიანოს და შესაბამისად აქ ჩვენ ვითხოვთ, რომ ეს მექანიზმი შემოვიტანოთ, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში უფრო მძიმე მექანიზმი, ლიცენზიის შეჩერება, დაგვრჩება და დაზიანდება მომხმარებლის და ინტერესი და ეკონომიკური ინტერესის და ამავდროულად ასეთი ტიპის გადაწყვეტილებები ჩვენი აზრით არის და ამავე კანონში განმარტებული არის ის ქმედებები და გადაწყვეტილებები, კომპანიების მხრიდან, რომელიც შეიძლება ჩვენი კანონით დაკვალიფიცირდეს ძალაუფლების ბოროტად გამოყენებად. ანუ მნიშვნელოვანი ძალაუფლების ოპერატორების მიერ, SMP-ების მიერ ძალაუფლების ბოროტად გამოყენებად. ასეთი გადაწყვეტილებები არის კომისიის და კანონის მიერ განსაზღვრული და კომისიის მიერ გადაწყვეტილებით დაკისრებული სპეციფიკური ვალდებულებები. თუ სპეციფიკური ვალდებულებები არ სრულდება და არ ღვევს კომპანია, ეს ჩვენი კანონმდებლობით უკვე განმარტებით ითვლება ძალაუფლების ბოროტად გამოყენებად. ანუ შესაბამისად კონცენტრაციის საკითხები და სპეციფიკური ვალდებულებების არ შესრულების საკითხები ჩვენი აზრით ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე, პირველ ეტაპზე ასე ვუყურებთ, რომ ეს ის ნაწილია გადაწყვეტილებების, რომელზეც შეგვიძლია დაკონცენტრირება, იმიტომ რომ მიზნად ჩვენ ახლა არ ვქონია ცხადია, რომ სხვა ტიპის გადაწყვეტილებები, რომელიც ინფორმაციის წარმოდგენას, რომელზეც ასევე ესეც დარღვევაა და ჩვენ ასე ვთქვათ, ამაზე საქართველოს კანონმდებლობით რეაგირებებია გათვალისწინებული, ამისთვის დროებითი მმართველის შემოყვანა, ანუ ამ გადაწყვეტილებების აღსრულებისთვის ამის მიზანი არ არის. ჩვენი მიზანი არის ისეთი გადაწყვეტილებების ეფექტიანი მექანიზმის შემოტანა, რომელიც ბაზარზე მნიშვნელოვან გავლენას ახდენს. მადლობა. მეორე შეკითხვა თვითონ ფორმულირებას აპრინციპულად. მაშინ თანმიმდევრობით გავყვეთ ახლა კაუნტერ ნინო მე ბატონი რომანი მე ბატონი სერგი. მოგესალმებით ბატონო კახა, რამდენიმე მოკლე და კონკრეტული კითხვა მაქვს. პირველი, ქონდა თუ არა კომუნიკაცია ამ ინიციატივის გამოტანამდე სექტორთან და სექტორის წარმომადგენლებთან და თუ არ ქონდათ, რამდენად სწორი ფორმა მიგაჩნიათ ეს მარეგულირებლის სექტორთან ურთიერთობის. მეორე კითხვა არის, რომ თვლით თუ არა და პრინციპში ნაწილობრივ კი ისაუბრეთ ამაზე, რომ რამდენად ლოგიკური მიზანიც არ უნდა ქონდეს ამ ინიციატივას და გულისხმობ იმას, რომ თუნდაც ბენეფიციარების შესახებ ინფორმაციის ცოდნა, წილების გასხვისების შესახებ
ინფორმაციის ცოდნა მარეგულირებლისთვის უმნიშვნელოვანესია და მსგავსი რეგულაციებიც მკაცრად მოქმედებს სხვა სექტორებში, როგორიც არის თუნდაც საფინანსო სექტორი, ეს ნამდვილად არის რეალური მოტივი გარკვეული ცვლილებების განხორციელების, თუმცა აი ამ ლოგიკური მიზნების გათვალისწინებითაც ხომ არ თვლით, რომ ჩანაწერი, რომელიც შემოთავაზებული გაქვთ, ძალიან დიდ დისკრეციას გაძლევთ კომისიას, ისევე როგორც მმართველის დანიშვნის, ასევე მმართველის უფლებამოსილებების ნაწილში. თქვენ ისაუბრეთ, რომ მზად ხართ ასე ვთქვათ, დააკონკრეტოთ მმართველის უფლებამოსილებებზე ისაუბრეთ თუ დანიშვნის ასე ვთქვათ არეალზე ამის დაზუსტება მჭირდება, რადგან წარმოდგენილ ვერსიაში გიწერიათ, რომ მაგალითად ეს შეიძლება იყოს ქვეყნის ეკონომიკური ინტერესი, საზოგადოებრივი და სახელმწიფო უსაფრთხოება, რომელიც ამ კანონის მიზნებისთვის ვერ ვხედავთ, რომ განმარტებულია და ფართო ასე ვთქვათ ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევა. აი ამ ფორმულებით, როგორც არის ეხლა, ფაქტიურად ძალიან გაგვიჭირდება, რომ ხარი დაუჭიროთ თუნდაც თქვენს მიერ დასმული პრობლემის მოგვარებას, ამიტომ ის საკითხი, რომელზეც ისაუბრეთ, რომ დაავიწროებთ ამ დისკრეციას და თუნდაც კონცენტრაციის საკითხს და სპეციალური ვალდებულებები ახსენეთ, იქნებ განგვიმარტოთ ეს სპეციალური ვალდებულებების ჩამონათვალი როგორია, რადგან ამ შემთხვევაში ამ საკითხზე არ ვარ საკმაოდ ინფორმირებული და თუ რა კუთხით ხართ მზად, რომ როგორც დანიშვნის, ასევე მმართველის უფლებამოსილებები შევიწროვდეს კონკრეტული მიზნის მისაღწევად, რაც ქვია იმას, რომ ბაზარზე შენარჩუნეს კონკურენტუნარიანობა. ამასთანავე, რა თქმა უნდა, ვეთანხმები კომიტეტის თავმჯდომარის წარმოთქმულ მოსაზრებას და ამაზე გვქონდა საუბარი, რომ მეორე კანონ პროექტი, რომელიც პაკეტ შემოვალი კანონი, რომელიც ეხება მაუწყებლის შესახებ კანონში ცვლილებებს, რომლითაც სასამართლოში სამართლებრივი აქტის გასაჩივრება არ იყო შესაძლებელია, თუმცა არაჩერებდა, ასე ვთქვათ, პროცესს. ეს ჩანაწერი ჩვენთვის არის სრულიად მიუღებელი, თუმცა კიდევ ერთხელ გთხოვთ დააზუსტოთ, რომ იქნება თუ არა ამოღებული ამ პაკეტიდან ეს ჩანაწერი, ან როგორ დაკორექტირდება და ამასთანავე თქვენ ისაუბრეთ მოტივაციაზე ამ ცვლილებების. მოტივაცია არის ის, რომ თქვენს უფლებამოსილებელს, მარეგულირებელს, რაც გაქვთ, არსებული ჯარიმებით და სანქციებით, ასე ვთქვათ, ვერ ანხორციელებთ, თუმცა ეს არ არის ახალი, ეს არის რამდენიმე გარკვეული პერიოდის მანძილზე მიმდინარე პროცესები, ამიტომ მე მექნება ცოტა ისეთი რაღაცა გლობალური შეკითხვა, თუ ეს პრობლემები არსებობს, რატომ არ არის საკანონმდებლო ჩარჩო შესაბამისად დარეგულირებული, კიდევ ერთხელ მოვიყვან თუნდაც საფინანსო სექტორში მარეგულირებლის მიერ განხორციელებულ ცვლილებებს, რომლითაც მან მაქსიმალურად შეზღუდა ყველა არაკანონიერი და ბაზრისთვის არასაჭირო ქმედებები მხარეების მხრიდან და რამდენად სათანადოდ მუშაობს კომისია, თუ ეს საკითხები დღემდე არ არის დარეგულირებული და დღეს გვჭირდება ესეთი დაჩქარებული გზებით დაუჭიროთ მხარი თქვენს ინიციატივას. მადლობა. მადლობა შეკითხვებისთვის. პირველი შეკითხვა იყო გაცნობილია თუ არა სფეროს წარმომადგენლები. რა თქმა უნდა, ჩვენ რადგანაც ეს დაჩქარებული წესით, როგორც შემუშავება მთავრობასთან ერთად ამ კანონპროექტის ასევე წარდგინება მოხდა და ასე ვთქვათ პარლამენტსაც ვთხოვთ, რომ დაჩქარებული გააკეთოს. ცხადია, რომ ისე როგორც ხდება ხოლმე საკანონმდებლო ცვლილებების შემუშავება, ან კანონის შემუშავება იქ, სადაც კომისია ჩართული და მისი ავტორია ხოლმე, რა თქმა უნდა, ამ ფორმით ვერ ბუნებრივია სრულყოფილი ფორმით როგორც სტანდარტულად აკეთებს ხოლმე, ამ სტანდარტით ვერ მოახერხა კომისიამ კომუნიკაცია. თუმცა კომპანიებთან კომუნიკაცია შედგა, ანუ ამის წარმოდგენამდე პარლამენტში გაცნობილი არიან ჩვენ ყველა ოპერატორი მოვიწვიეთ და ამ კანონმდებლობის როგორც მიზანი, ასევე არსი, ასევე ის ცვლილებები, რომელიც წარმოდგენილია ამ კანონპროექტში, პარლამენტში და მათ შორის მთავრობის სხდომაზე, სანამ დამტკიცდებოდა, შესაბამისად გაცნობილი არიან. თუმცა კიდევ ამბობ, რომ სრულყოფილი სამუშაო პროცესი, რომ მათ მთლიანად უკავშირი მოესწროთ ყველა, ასე ვთქვათ, ამ არსებულ ცვლილებაზე, პროექტში არსებულ ცვლილებაზე, რომელიც არის წარმოდგენილი, ეს ვერ მოხერხდა, მაგრამ ამის პარალელურად ჩვენ მუდმივად ამას ვაკეთებთ და ეხლაც ამ საპარლამენტო განხილვების დროს და მანამდე სანამ ეს განხილვა იქნებოდა ბოლო 3 დღეც ამ პროცესში ვართ. რაც შეეხება მეორე საკითხს, მეორე საკითხი იყო კონკრეტულად მე თვითონ თქვი ეს და თქვენც კარგია რომ ამის დაზუსტების საშუალებას კიდევ ერთხელ მაძლევთ, რომ რამდენად დავიწროვდება წარმოდგენილთან შედარებით, რამდენად არის შესაძლებელი დავიწროვდეს არეალი
ამ აღსრულების ინსტრუმენტისთვის. როგორც უკვე აღნიშნე, ეს არის ბაზარზე კონცენტრაციის საკითხები, ანუ წილის გასხვისება და შერწყმა და მეორე ეს არის ის საკითხები, სადაც რომელსაც დღევანდელი კანონმდებლობით ნიშნავენ ძალაუფლების ოპერატორების მხრიდან ძალაუფლების ბოროტად გამოყენება ჰქვია და ასეთი საკითხები არის სპეციფიკური დაკისრებული სპეციფიკური ვალდებულებების არ შესრულება. ეხლა ეს რას მოიცავს, ეს დეტალურად არის, ეს ახალ კანონპროექტში არ არის, ეს მოქმედ კანონმდებლობაშია, რას მოიცავს, რა შემთხვევაში ხდება და პირველი რაც არის მთავარი, არა მარტო კომისიის გადაწყვეტილებების არეალს ავიწროებს ეს წარმოქმნილი კანონპროექტთან შედარებით, ასევე სუბიექტებსაც ავიწროებს, იმიტომ რომ თუ ჩვენ დავიწროვდებით იმ საკითხებზე სპეციფიკური ვალდებულების არ შესრულებაზე და ძალაუფლების ბოროტად გამოყენებაზე, ეს უკვე მაშინ ეს აღსრულების ინსტრუმენტი შეეხება ბაზრის მხოლოდ მცირე ნაწილს და შეეხება მხოლოდ მნიშვნელოვანი ძალაუფლების ოპერატორებს. ანუ მნიშვნელოვანი ძალის ოპერატორი ქართული კანონმდებლობით განისაზღვრება, შესაბამისი კომისია განსაზღვრავს, იწყებს ინიციირებას ადმინისტრაციული კვლევის საფუძველზე, რომელიც 3 თვემდე შეიძლება გასტანოს და ბაზრის კვლევის საფუძველზე გამოავლინოს ამა თუ იმ ბაზრის სეგმენტზე მნიშვნელოვანი ძალის ოპერატორი. რაც, რა თქმა უნდა, უამრავ კრიტერიუმთან ერთად ერთ-ერთი მთავარი არის დიდი ბაზრის წილის ქონა. ანუ იქ თუ არ ვცდები, თუ სწორად მახსოვს, ასე ვთქვათ, ერთ ოპერატორზე არანაკლებ 40% უნდა იყოს და სამ ოპერატორზე ჯამურად 80%. და თითოს 20. მოკლედ, თუ ამ პარამეტრს აკმაყოფილებს ესენი იმ ბაზრის კვლევის საფუძველზე გახდებიან მნიშვნელოვანი ძალის ოპერატორები და შესაბამისად მნიშვნელოვანი ძალის ოპერატორებისთვის იქნება ეს აღსრულების ინსტრუმენტი მხოლოდ და სხვათა შორის ეს იმ ნაწილსაც გამორიცხავს წეღან ბატონმა რომანმა რა კითხვაც დასვა, მაუწყებლები და ელექტრონული კომუნიკაციების კომპანიები თუ არიანო და თქვათ ელექტრონულ კომუნიკაციებს დაარღვევენო, იქ რამე ხიფათი ხომ არ არის მაუწყებლობაში გადასვლო, ჯერ ერთი არ არის, როგორც უკვე აღნიშნე, მაგრამ თუ ჩვენ ამას დავაზუსტებთ და კონცენტრაციის საკითხებზე და მნიშვნელოვანი ძალის ოპერატორების ძალაუფლების ბოროტად გამოყენების გადაწყვეტილებზე დავკონცენტრირდებით, ეს წარმოქმნილი კანონპროექტი საერთოდ გაწევს დანარჩენ, ასე ვთქვათ, ბაზრის მოთამაშეებს, ვინც არ არის მნიშვნელოვანი ძალის ოპერატორი და ყველა ის ოპერატორი არც ერთი მნიშვნელოვანი ძალის არ არის. ამიტომ იმათ საერთოდ აღარ შეეხება ეს კანონი. და კიდევ ხო, სასამართლოს ნაწილი. სასამართლოს ნაწილი მე მგონია, რომ წარმოქმნილი კანონპროექტში როგორც არის აბსოლუტურად გამართულია, ანუ ის არის, ასე ვთქვათ, სასამართლო კონტროლს გაივლის ამ ინსტრუმენტის, ანუ ამ მექანიზმის შემოღება მართველის დანიშვნა, ხოლო რაც შეეხება იმ ნაწილს, მაუწყებლობის ნაწილს, რომელიც თამდევი იყო, არა ძირითადად, არამედ თამდევში იყო და რაც ასოცირების ხელშეკრულების ვალდებულებით არის, ჩვენ ვლავთ არსიდან გამომდინარე ამას არც ვაკავშირებდით ძირითად ცვლილებებთან და ამიტომ პირველივე კომუნიკაციისას ჩვენ ეს ჩავხსენით და მოხსნილია. დღეს კი არის პროექტში, მაგრამ ის შეთანხმებული ვართ, რომ უკვე ჩაიხსნება. მადლობა თუ მე მგონი ყველა კითხვას გავაცნობ. ბატონო, დიდი მადლობა, ბატონი რომანი, თანამედროვე ასეთია, მე ბატონი სერგი, ბატონი ელენე, ბატონი რეზო, მე თქვენ, მე ბატონი ნინო ითხოვს რომ გამატარეთო ბატონი ლევანის და თუ ვინმე დაუთმოთ ბატონი ნინოს. კი ბატონო. კარგი. ბატონი ელენე გაგატარეთ, ანუ გამოდის რომ ბატონი რომანი, ბატონი სერგი და მე შეგიძლიათ თქვენ. ბატონი ნინო. ბატონი რომანი, ბატონი სერგი და მე თქვენ მაშინ. მადლობთ. სამწუხაროა რომ ორი სტომა ერთმანეთს დაემთხვა სუსის ანგარიში განიხილება, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, მაგრამ რას ვიზამთ. ესე იგი, მაინც გაუგებარია რა ხდება, რაღაც ვისმენთ, დაჩქარებული წესით შემოდის და ერთი სტომა თუ ორი სტომა დარჩა 13-14-ში და დამთავრდა პარლამენტი არ იქნება უკვე მომავალი პარლამენტი თუ განიხილავს, იმიტომ რომ მე საარჩევნო პერიოდში პარლამენტი არ მუშაობს და ეხლა გაგახსენდათ რაღაც პრობლემა თქვენ. არ გვესმის რამ გამოიწვია 25 თუ 20 წელიწადი არის ეს მარეგულებელი უწყება და ეხლა 2 დღეში გინდათ გააკეთოთ ისაც 25 წლის განმავლობაში არ გაიკეთებიათ. კონკრეტული რაღაცა მოხდა, როგორ ჩანს და თქვენ გინდათ რომ რაღაცა სიკეთე გააკეთოთ და ძალიან ბევრჯერ სიკეთის ლოზუნგით ბოროტება ხდებოდა იმაში მთელ მსოფლიოში. და თქვენს მე მგონი აი ასე აკეთებთ. რაღაც გინდათ რომ ერთი რაღაცა კარგი გააკეთოთ და სინამდვილეში კარგს კი არა, სჩადიხართ საშინელებას, წილებს უყიდით კომპანიებს, მარტო დანიშნები კი არ არის. საკუთების უფლებას ეხებით, თანაც გააკეთის მექანიზმიც არ არის, რატომ რა შემთხვევაში ყიდით, ამბობთ რომ დავაჯარიმეთ, თქვენ თუ ყიდით ქონებას იმის გამო რომ ჯარიმა გადაიხადოს და ფული არ ყოფნის, მაშინ აქტივები გაუყიდე.
წილს რატო უყიდი, მესაკუთრე დატოცვლი, გაკიდე ქონება და გამოიტანე ასე ვთქვათ, რაიმე მანქანები გაუყიდი, ან ისა რა ქვია, მიწა. რატომ იღებთ დრაკონულ ასე ვთქვათ გადაწყვეტილებას, თანაც ანზოგადებთ ერთ რაღაც ფაქტს მთელს კომუნიკაციების სეგმენტზე, რომელიც გიგანტური სფეროა ჩვენი ბიზნესის. ეს ხომ ეს არის კავშირგაბმულობა ინტერნეტი და ასე შემდეგ და აქ ხალხი შეწუხებულია იმის გამო, რომ მედია თავისუფლებას ეხება ეს, მაგრამ ეხლა თქვენ ამბობთ, რომ არა, მოდი ტელევიზიები გადავდოთ. კი ბატონო, ეს მართლა საშინელი კანონი იყო, როდესაც სასამართლოს ასე ვთქვათ გადაწყვეტების გარეშე შეგიძლიათ დასრულება და არავითარი ევროკავშირის ნორმა ამას ვერ უშველის. არ ამგორი, არ მჯერა. რომ ასოციაციების ხელშეკრულებაში რაღაცა იყოს ასეთი ხისტი მოთხოვნა და თუ არის ეს უნდა იყოს ასე ვთქვათ შემდგომ განხილული. დაუშვებელია ეს. ამის გაკეთება საერთოდ მაუწყებლებთან, მაგრამ დავანებოთ თავი მაუწყებლებს და თითქოს და მაუწყებლებთან პრობლემა არ არსებობს. კომუნიკაციების სექტორში, ინტერნეტ სექტორში არ იქნება პრობლემა იგივე იმის რა ქვია გამოხატვის თავისუფლებიდან დაწყებული საკუთრების უფლებით და ბიზნესის ჩარევის ასე ვთქვათ არსებობის სახით. მე როგორც ვატყობ რაღაცა რომელიღაც კომპანიამ აზერბაიჯანული ასე ვთქვათ ფირმით თუ სადღაც ოფშორიდან იყიდა ძალიან დიდი წილი ერთ-ერთი ქართული კომპანიის. რომელიღაც უპასუხისმგებლო კომპანია. ის კი იტყვი შეიძლება აღწედან ახლა არ ვიცი ახლა აგერ არიან ამ ბიზნესის წარმომადგენლები. რომელიც ყიდის ისეთ ასე ვთქვათ სტრატეგიულ ობიექტს, რომელიც შეიძლება გვიპასუხონ, რომ იცით რა ეს კანონით არა დარეგულირებული, მინდა რუსს მივყიდი და მინდა აზერბაიჯანს და ვიღაცას მივყიდი. შეიძლება ასეც თქვას, მაგრამ როდესაც 5-ჯერ აჯარიმებ, გონი 270,000 დააჯარიმე და ჯიუტად უნდა თუ არა, იმას რა ქვია, თქვენ იმას არ ასრულებს, ასე თქვათ, რეკომენდაციას აიღე და თქვით რა, აგერ ზიხარ შენ უთხარი, შენ ესა და ეს წილი მიყიდი ამა და ამას კაბელია, უსაფრთხოების საკითხებია, იქ რუსებს შეიძლება ჩაუვარდნენ ხელში აგენტურა და 1000 რაღაცა. და ამ პრობლემას დავინახავთ ჩვენ და მე ვიფიქრებთ, როგორ გადავწყვიტოთ ეს ერთი პრობლემა, რა გზით. აგერ ანალოგიური მოხდა როსნეფტთან. იყიდა როსნეფტმა ფოთის ტერმინალი. აუტეხეთ ხმაური. თავრობა გვეუბნება რა ვქნათ, ოფშორში გაყიდა ვიღაც ქართველმა მესაკუთრემ და ოფშორში როგორ დევნოთ. აი თქვენ ოფშორი ახსენეთ. კი ბატონო, გაიყიდა ოფშორში, იყიდა და ფოთის ტერმინალი აკუთვნის როსნეფტს და მოგვატყუა მთავრობამ, რომ ამას განიხილავს და საკანონმდებლო ბაზას უზრუნველყოფს. კანონი დაარღვია ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ. როსნეფტი მუშაობს იმაში რა ქვია, აფხაზეთში. ვერ გავიყვანეთ ხომ? ეხლა თქვენ აჩენთ როგორც რეგულატორი პრეცედენტს, ვინაიდან ეროვნულ ბანკს აქვს ასეთი უფლებები, ოღონდ იქ სხვა ისტორია. იქ არის პერსონალური იდენტიფიცირება მე პატრონის და ფიზიკურ პირამდე უნდა გახვიდე ნასამართლობა აქ თუ არა და ასე შემდეგ და იქ არის შესაბამისობის კრიტერიუმი და ეროვნულ ბანკთან ვერ მიხვალთ თქვენ შემაში რა ქვია ანალოგში. მაგრამ ვისაც რეგულატორი არ აყავს იმან რაკნას. აი მაგალითად თბილისის გაზის სექტორი რომ იყიდოს გაზპრომმა. თბილისის შუქი რუსების არის, წყალი იყო, მაგრამ ახლა არა და შუქი, წყალი და აგერ გაზი ჩაუვარდა თბილისში გაზპრომს. და არ გვინდა რომ ეს მოხდეს ჩვენ. არ აყავს, თუმცა იქ მარეგულირებელს ეხება ენერგეტიკის სფეროს. ბატონო, ნახევარი წუთი დარჩა ჩვენი შეთანხმებული დროის. თქვით 5+2, მე ვიცავ ზუსტად 5+2 ასე თქვით ხომ? ანუ სადაც რეგულატორი არ არის იმ სექტორში მსგავსი ასე თქვათ ქმედებები, ვინ უნდა დაარეგულიროს. ან ენერგეტიკის მარეგულირებელს რატომ არ უნდა კონდეს თავის სფეროში მსგავსი უფლებები, რაც თქვენ მოითხოვეთ. იმიტომ არ დაუდგათ მათ ამის ასე ვთქვათ პრეცედენტი. დაზღვევის სექტორი ყველა დაზღვევა რომ იყიდოს რუსეთმა. 100% ჩვენი სადაზღვევო სექტორი, რაც თქვენნაირი რეგულატორი ყავს. არა, მე მინდა პრობლემა დავინახოთ. თუ შევთანხმდით, დავიცოთ. წუთი გავიდა. კარგი, ვამთავრებთ. თქვენნაირი რეგულატორი რომ ყავს დაზღვევის სექტორს, ცალკე და მან დაინახა რომ თელ დაზღვევა ვიღაცას უვარდება ხელში. რაკნას ანალოგიური კანონი შემოგვიტანოს ამ პრობლემის გადასაჭრელად? ანუ გაჩნდა პრობლემა, შემოგაქვთ კანონი. ახლა დავამთავრებ მაშინ და შეკითხვა რა არის? ანუ მოგვიყევით რა ხდება და იქნება გასწავლოთ ჩვენ გამოსავალი სხვანაირად, ისე რომ არ შეეხოთ მთელს დარგს და არ შეეხოთ მე შემდეგ იმ გვერდით ასე ვთქვათ, იმას რა ქვია, მომიჯნავე სფეროებს, რომლებიც აი აქ შედან და ასე არიან აღელვებულები. დაუშვებელია ამ კანონის მიღება. გამორიცხულია, ახლა მიიღებს ქართული ოსტება ამ კანონს, უმძიმესი ტვირთი გექნება წინა საარჩევნოდ. რეალურად თქვენ არ ღვევთ ყველანაირ უფლებას, მედიის თავისუფლებას და ნებისმიერ ასე ვთქვათ საკუთრების უფლებას. ამიტომ პრობლემა გაქვთ, გადავჭრათ სხვანაირად. დიდი მადლობა. მოგვიყევით პრობლემის შესახებ. მადლობა. თქვენ დაგჭირთ ერთი წუთი და უბრალოდ სრული გიყვებით კიდევ ერთხელ. ესე იგი, მე მგონი
რატომღაც მიუხედავად იმისა, რომ ხადრიც მედიაში გავაკეთეთ განმარტებები და ახლაც ეს ჩემი აზრით დეტალურად ავწერე და მოვყევი ამბავი და მიზეზი ამის, როგორც ჩანს, მაინც დარჩა გაუგებარი და არასწორად ბატონობა, თუ შეიძლება რაღაცა ცივილიზებული ფორმა ვიცეთ ჩვენ დიალოგს ბრძანეთ, გიპასუხოს დააზუსტეთ. ხო შეიძლება ამ ფორმატში დავრჩეთ. არ გავიგეთ ახლა ერთმანეთის მოსაწონი ხალხი, ბევრი არა ვართ აქ და არ გამოვხატოთ ეს და ამით გამოვხატოთ პატივისცემა საკუთარ თავის მიმართ. არ თქვა ცუდი რამ. გავიგეთ და აცადეთ ახლა და მე დააზუსტების დროს შევთხარი. ეხლა მაშინ გადავალ ესე ყველა სხვას დაარღვეს. მე რა რატო ვარ მაშინ აქ, მაშინ არ ბრძანდეთ აქ. ნუ მე გთხოვთ რომ მოგეხმაროთ მინდათ ამ საუბარში. ეხლა მე რა გავაკეთო? შევთანხმდით თან თავიდან, მგონი არ იყავით თქვენ მაშინ, არ ვიცი. არ გვინდა ხა ცინიზმი თუ შეიძლება რა, ხა გასაგებია ხა ამბავი. კარგით, გავიგეთ ეს ცინიზმი, გასაგებია თქვენ მაგაში ძალიან დიდი დახვეწილები ხართ, კი ბატონო. ესე იგი კიდე ერთხელ გით ხა რა, თუ შეიძლება მეგობრებო რა, ძალიან გთხოვთ ხა, არ არის საჭირო რა, ყველას გთხოვეთ რომ მოდი წავიყვანოთ ხდომად. გასაგებია, არ გვინდათ ხა ეს, გადავა ეს უმართავ სიტუაციაში ხა და სასერიოზო საკითხები გვინდა განვიხილოთ. თუ შეიძლება ემოციები მართოთ. ხალბატონო, თუ შეიძლება, ჩემი თხოვნა იქნება ბრძანეთ. კი ბატონო, მასაც მივეცი ეს თხოვნა, ბატონო, თუ შეიძლება, არ გვინდა ეს ხა, მე მიკროფონთან ვისაუბროთ საქმეზე და ბოლოს თუ ვინმე სურვილი გასაგებია ხა, მოდით წავიდეთ საქმეს მივხედოთ, ბრძანეთ. ესე იგი კიდე ერთხელ მინდა არსზე რამდენიმე სიტყვით შევჩერდე, რომელიც პასუხია ამ კითხვის. ესე იგი ჩვენ დღეს ამ კანონ პროექტით და ცვლილებებით კანონში არ ვთხოვთ პარლამენტს, რომ დამატებით კომპანიების იძულების მექანიზმი მოგვცეს, იძულების ანუ გაძლიერებული მექანიზმი მოგვცეს ჩვენი გადაწყვეტილებების შეუსრულებლობისთვის ან კანონის მოთხოვნების არ შესრულებისთვის. ამისთვის არ ვართ მოსული და ეს ცვლილებები ამას არ ემსახურება. იმიტომ რომ ასეთი ძლიერი მექანიზმი ჩვენ დღეს უკვე კანონით გაგვაჩნია. ანუ ერთი წამით დავასრულებთ. გასაგებია ბატონო რომანო, თქვენ არ გაღელვებთ ის აბონენტები, რომელიც მაგთის ჯეოსელს და სხვა ტელესაკომუნიკაციო კომპანიებს ყავთ მილიონობით აბონენტი და ჩვენ ეს გვაღელვებს. მაგთის რას შევს ვერ დავხურავ თუ გადაწყვეტ დღევანდელი ერთ წამით დღევანდელ კანონში წერია. დღევანდელ კანონში წერია, რომ თუ მაგთი კომისიის გადაწყვეტილებას ან კანონს დაარღვევს და კომისია მას პირველ დარღვევაზე დაასანქცირებს, ეს სანქცია არის გაფრთხილება. ამის შემდეგ თუ განმეორებით მოხდება და მე ეს ავწერე, კიდევ 3ჯერ ფინანსური სანქციაა გათვალისწინებული საქართველოს კანონმდებლობით დღეს, იგივე განმეორებით დარღვევაზე. თუ კიდევ დაარღვევს მეხუთედ და მეორედან აქვს ამის უფლება სინამდვილეში, ჩვენ შეგვიძლია დღეს არსებული კანონმდებლობით, რომ მნიშვნელოვანი ძალის ოპერატორებს და არა მარტო მნიშვნელოვანი ძალის ყველა ოპერატორს ელექტრონული კომუნიკაციების კანონით, ვინც არის ავტორიზებული ან ლიცენზირებული, შეუჩეროთ საქმიანობა. ჩამოვართვათ ლიცენზია, გაუჩეროთ ავტორიზაცია და შეუჩეროთ საქმიანობა. დღეს ეს მექანიზმი გაგვაჩნია. რა თქმა უნდა, სასამართლოში უკაცრავად დავასრულებ თუ შეიძლება. სასამართლოში მიდის და შეუძლია წასვლა ნებისმიერი კომისიის გადაწყვეტილებაზე, მათ შორის ამ ახალი დროებითი მექანიზმით, დროებითი მმართველის დანიშვნის გადაწყვეტილებაც შეიძლება წავიდეს სასამართლოში გასაცეჩივრებლად. მაგრამ პასუხი არის ის, რომ დღეს ჩვენ პარლამენტს არ ვთხოვთ დამატებით გაძლიერებას იძულების მექანიზმის. ასეთი ძლიერი მექანიზმი გაგვაჩნია. პირიქით ვთხოვთ სუბუქი მექანიზმის შემოღებას, იმიტომ რომ იმ ჯარიმის შემდეგ იმ ძლიერ მექანიზმზე ვერ გადავალთ, იმიტომ რომ ავტორიზაციის და ლიცენზიის ჩამორთმევა და საქმიანობის შეჩერება შეიძლება გამოიწვიოს მილიონობით ადამიანის საკომუნიკაციო სერვისების შეჩერება, ამიტომ ვითხოვთ უფრო სუბუქი მექანიზმის შემოღებას იმისთვის, რომ ჩვენი ან კანონის მოთხოვნების აღსრულებისთვის თან დავიცვათ მომხმარებელი და არ დარჩეს საკომუნიკაციო სერვისების გარეშე. ეს არის ამის არსი და ამის იქით არაფერი არ არის რა. მადლობა. დაზუსტებათ, უგნებავთ ერთ წური გაქვთ. ნუ ეხლა ეს არის პასუხი, რაც გაგცათ და თქვენთვის მისაღები თუ არ არის გამოხატეთ ეს. მიუღებელი პასუხია. კითხულობ რომ ვიღაცამ
იყიდა და აი ძოს კი ბატონო დაზუსტების დრო მეხუთემდე გავიდნენ 270,000 დააჯარიმა თქვენ თუ გულისხმობთ კონკრეტულ მაგალითს მოყევით ეს მაგალითი არა ერთი წამით ეს კონკრეტული მაგალითი საჯაროა და კონკრეტულ და მოგვიყევით ვინ არის ერთი წამით კონკრეტულ საჯაროა მოყევით ეს არც ერთ კონკრეტულ მაგალითს აქ შედან თუ არა ისინი ერთი წამით თუ შეიძლება არც ერთი წუთით რა თქვენ შეგიძლია თქვა რომ პასუხი ერთ თქვენთვის მიუღებელი მე გააკეთეთ გასაგებია ხო იხილება რაღაც საოცარი კავან და კონკრეტულ მაგალითს არ ყვება რატომ მოხდა მიუღებელი პასუხია თქვენთვის ხო შემდეგი ეტაპი რა არის ჩვენ გვინდა რომ მამ საფუძველი ისტორია მოყვეს რამ შექმნა ეს კანონი რა ვქნა თუ მიუღებელი პასუხი გაგცდა თქვენთვის ხო გავიგეთ რა ვქნათ ახლა ნუ მაშინ გამოდის რომ ვიღაცების ინტერესებს იცავს ასე გამოდის ასეთ ჩათვალ კი ბატონო თქვენი მოსაზრება და მაშინ უნდა გადავაყენოთ ეს კი ბატონო ეს თქვენი უნდა დავაყენოთ მისი განთავსების საკითხი ისედაც პოლიტიკურად არის ეს ადამიანი ცნობილი თავისი გადაწყვეტილებები ავიწევს მედიას პოლიტიკური ნიშნით და გადავაყენოთ მაშინ ბატონ სერგი გთხოვთ ნდობა არა აქ ეს არის რა კი ბატონო გასაგებია თქვენი მოსაზრება ბატონ სერგი გთხოვთ დიდი მადლობა მე დროში ჩავждები რამდენიმე